ინა ლომჯარიაში შეხვედრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან ხმაურით წარიმართა. რამდენიმე ახალგაზრდა მკანო პროექტებთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრება გამოთქვა და ყოფილ ომბუდსმენს კითხვებით მიმართა. აქ თუ არა უფლება იცოდნენ, ვინ აფინანსებს საქართველოში არსებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ამ კითხვამ სტუდენტების ნაწილი და თავად ლომჯარიაც გააღიზიანა, რის შემდეგაც ყოფილმა სახალხო დამცველმა კითხვას არ უპასუხა. მისმა ერთ-ერთმა ავტორმა კი აუდიტორია პროტესტის ნიშნად დატოვა. გაწოდარი მაქვს მეუხება საქართველოში ცხოვრებ 25 წლის ახალგაზრდა ადამიანს, რომ ჩემმა ხელისუფლებამ და პარლამენტმა განხილოს კონკრეტული კანონპროექტი. ასევე შევიტან ოდნავ ცვლილებებს იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვენ, რომ ეს არ არის უშუალოდ რუსული კანონი. ეს კანონი მიიღეს ისრაელში, ავსტრალიაში, ამერიკაში და სხვადასხვა სახელმწიფოებში და მათ შორის რუსეთშიც. რუსეთშიც კი ამას ჰქონდა. ჩვენ არა. კიდევ ერთხელ გამეორდები, როცა ყველანი ახალგაზრდები საუბრობთ ევროკავშირის და დემოკრატიაზე, სიტყვისა და თავისუფლების გამოხატვაზე, გონით მსგავსი ტიპის რეაქციები ეწინააღმდეგება ამ ყველაფერს. ამიტომ მოდი მოვხსნათ ერთმანეთის აზრი. ხოლმე თქვენს ნათქვამში თავდაპირველად არ გამოვიდა შესწორება შევიდან, ეს 1988 წელს მიღებული კანონი არ არის. აი 88 წელს მიღებული კანონი შესაბამისად ის პირველად მიიღეს სოფლიოში, ამერიკაში, ანუ დასავლეთში, საიტეს ჩვენ მივისწრაფეთ. შემოთვალე ევროპის სახელმწიფოში, სადაც ეს კანონი რეალურად მოქმედებს. რა შეეხება მის ფართულ ვერსიას, რომელიც რატომ საზღვარ ჩვენ რომ სულიად საქართველოს მოსახლეობის აზრია ეს ყველაფერი, მაინტერესებს ერთი გამოკითხვა, მაინც თუ ჩატარდა, რამდენად საზიანოა ეს ყველაფერი სახელმწიფოსთვის და მაინტერესებს ნარატივები, რომლებიც ვრცელდება, რამ კითხული არის ხოლმე რეალური ფაქტები, განსაუბრებ საქართველოს დამოუკიდებლობის მიღების პერიოდზე, საუბრებ ამ პერიოდზე, რომელშიც ჩვენაც ცხოვრობთ. ჩვეულებრივ ერთგულობრივ მოქალაქეს, რომელსაც გული შესდგება თავის სახელმწიფოზე, ესეთ კითხვა მაქვს. მაქვს თუ არა უფლება ვიცოდე, საიდან ფინანსდება ჩვენს ქვეყანაში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაცია. თუ არ ქვენიაზე ჩვენ მეგობრებო უნდა დავთ, ჩვენ აგენტები უნდა დავთქვათ, რომ უნდა ვიარებთ და რატომ გვაქამსებით. თუმცა იყოს და აი სამა მოგვიყვასთ. აი რომელიცე უსულს ისი მეგობრებო ადამიანზე ამ ხალხალბათონი იურისტი ვინც ამ ხალხალბათონი ხარ ის ხოლმე არის.